Агвистос хути дрис премиера зем копмастумре матпилиси дрес дилитато. Весрени Харлинис блокбастерис премиера Руставелис кинотеатрши шедга. Саат нахвриани филмис премиера кинотеатрис хути ве дарбаши срули аншлагит чатарда. Филмис чуенебишем де Холливудел мамсахиобебма да моцоелмастумребма саквелмокмедо вахшамзе гадаинатулес. Вахшами 160 тумарзе иго гатвлили. Саквелмокмедо сагамозе миллион нахвари лари шегровда. Шемосули танха 2008 წლის საომარი მოქმედებების დროს დაღუპულთა ოჯახებს გადაეცემათ. 2008 წლის აგვისტოს 5 დღის რეალობა დიდ ეკრანზე უკვე საქართველოშიც ნახეთ. რენი ჰარლინის ბლოკბასტერის აგვისტოს 5 დღის პრემიერა რუსთაველის კინოთეატრში შედგა. ფილმის მთავარი როლის შემსრულებლებთან ერთად პრემიერაზე დასაწყებად საქართველოში განსაკუთრებული სტუმარი ჰოლივუდის ვარსკვლავი შენ სტოუნის ჩამოვიდა. Საქართველოში რუსეთის მიერ განხორციელებული აგრესიის 5 დღის ქრონიკა კინოთეატრში მაყურებელ თავად ფილმის ჰოლივუდელმა რეჟისორმა რენი ჰარლინმა წარუდგინა. რეჟისორმა სცენაზე მთავარი როლის შემსრულებელი მსახიობები მოიწვია: ენდი გარსია, რიჩარდ კოილი, დინ კეინი, ჯონათან საექი, კრეზერ კრამერი და ერთ-ერთი მთავარი როლის ქართველი შემსრულებელი მიშა გომიაშვილი. Ахеро фильмы марта ძალიან кай გამოვიდა. Რაღაცა დოკუმენტური ფილმია გადაღებული და ის საშინელება, ის უბედურება ყველაფერი. Რაც ჩვენ გამოვიარეთ. Сатнахевриани ფილმის პრემიერა საპატიო სტუმრებთან ერთად საქართველოს პირველი ლედი სანდრა რულოსი უფროს ვაჟთან ერთად საქართველოს აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლები წესრებოდნენ. პრემიერის შემდეგ მათი შთაბეჭდილებები ემოციური იყო. Ძალიან დინამიური ფილმია და улучшал мисс Шамахмедов ичкурс асети серьёзный фильм с гакетებას. Пирадат მე გაგეულებით აი ერთი მხრივ ისე ამონა მეორე მხრივ ძალიან მიუხედავად იმისა რომ ფილმი უკვე ნანახი მაქვს დარბაში ფილმის ყურებისას ცრემლები ორჯერ წამომივიდა. მე მეამაყიბა რომ გადავიღე ფილმი რომელიც საქართველოსა და ქართველებზეა. Ძალიან ემოციური ფილმია, ეს არის რეალური ამბავი, სადაც კარგად ჩანს ყველა ადამიანური განცდა. ამ ფილმით უნდა ვუთხრათ მსოფლიოს, რომ მშვიდობა ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანებისთვის. მა ვეღარ გავიღე, რომ მორჩა ფილმი, ხო ისა დგომარებაში ყავი, რომ ვეღარ საუბრობდი, ვეღარ ლაპარაკობდი და გაბრებული ყავი, ხარზე რომ გამოვდი, მარტო მაშინ მოვედი აზე, იმიტომ რომ იმდენად რეალურად არის ეს ყველაფერი დახატული რა. რომ არ შეიძლება ადამიანი თუ არ ახარ უხსენებელიც კი ცემლიანი გამოვიდოდა რა. მე და საერთოდ თული ამ სიტუაციაში შებრუნება და კიდევ ერთხელ 22 საათს მანძილზე ამისი განცდა, მაგრამ ალბათ უფრო მნიშვნელოვანი ის არის, ძალიან ბევრი ადამიანი ამას ნახავს პირველად და განიცდის იმ ემოციებს, რაც ჩვენ თავის დროზე გავიარეთ. ამიტომ რა თქმა უნდა ეს ფილმი ალბათ საბოლოოდ საზოგადოების სარწმუნოებაში დაამკვიდრებს სიმართლეს სამოვლენების შესახებ. 7000 ვარდი, შანდლები, სარკეები, მეტი სივრცისთვის და ქართული ღვინო. აგვისტოს 5 დღის საპრემიერო ჩვენების შემდეგ რუსთაველის თეატრში საქველმოქმედო ვახშამი და კონცერტი გაიმართა. სტუმრობისთვის განსაკუთრებული განწყობის შესაქმნელად სიმფონიური ორკესტრი უკრავდა. საქველმოქმედო საღამოზე ანსამბლმა ლაშარმა ქართული მრავალხმიანი სიმღერა შეასრულა. იმღერა სოფონი ჯარაძემაც. Საღამოჩაი არა, არაჩვეულებრივად მართლა არ მოვედი, მოველოდი ამ ხელა ემოციას. ბოლოს დაგურგვინა ეს არაჩვეულებრივი საღამო ენდი გარსიას საფორტეპიანო ნომერმა და ყველა იყო დარბაზში ძალიან კმაყოფილი და რაც თავარია დღევანდელი დღის ყველაზე მთავარი მოვლენა იყო ფილმი, რომლის პრემიერაც შედგა და ყველა ძალიან კმაყოფილია, ბედნიერია და სტუმრებს სიტყვით ერთ-ერთმა პირველმა საქართველოს პრეზიდენტმა მიმართა. საქართველოში დღეს შემიძლია ვთქვა, რომ პირველად ჩამოყალიბდა სერიოზული ტრადიცია ფილანთროპიის, ქველმოქმედების, ის რომ ბიზნეს შეუძლია ამის გაკეთება, რაც დღეს გაკეთდა, ეს არის ყველაზე უტყუარი ნიშანი, რამდენად შორს წავიდა ჩვენი ქვეყანა უკეთესობისკენ. მე მინდა განსაკუთრებით გამოვყო დღეს არამხოლოდ დღევანდელ საღამოში, არამედ ფილმის გარშემო მოვლენებში და შექმნაში წვლილი კობა ნაყოფიას. მე ვფიქრობ, კობა ნაყოფიას იყო მთავარი ფიგურა ყველა ფედერაციაზე, რაც ეხებოდა
ამ ფილმს, იმიტომ რომ აღმოაჩინა ძალიან დიდი გული, ძალიან დიდი მგზნებარება, ძალიან დიდი სიყვარული ადამიანების და საკუთარი ქვეყნის. ჩვენ შეიძლება რავალძის წაგვაქციო, მაგრამ თავარი ეს კი არა, წაიქცევით ვარ, თავარი ყოველთვის შეძლო ფეხზე წარმოდგომა. ჩვენ ვართ ერი, რომელსაც აქვს უნიკალური ნიჭი. რაც უნდა ქარტეხმა გადაუაროს, რაც უნდა ქარიშხალმა წააქციოს, ეგრევე წამოდგეს ფეხზე და გააგრძელოს ცხოვრება, თუ არაფერი არ მოხდა. და მე ვფიქრობ, ეს არის ჩვენი გადარჩენის თავი ამოცანა. მიუხედავად ყველაფრისა, შევინარჩუნეთ აი ეს ერთობა, რავალეთნიკური, აი ეს კულტურა ასევე რავალპლასტური, აი ეს გახსნილობა და მუდმივი ლტოლვა ცივილიზებული სამყაროსკენ და შევინარჩუნეთ წარმოუდგენელი უნარი ყოველთვის გავიმართოთ წელს, ყოველთვის დავბრუნოთ, ყოველთვის ავდგეთ ფეხს. ფრენცინ ორიოდე სიტყვა მინდა ვთქვა ჩვენი მეგობრებისთვის, რომლებიც ჩამოვიდნენ. აქ ისეთი საზოგადოებაა წარმოდგენილი, რომ ალბათ ყველასთვის ახდენილი ოცნებაა. აღმოვაჩინე, რომ აქ იმყოფება ჩვენი მეგობარი კონგრესმენი დევიდ დრეიერი. ის თავს უცხოდ არ უნდა გრძნობდეს ჰოლივუდის თანავარ სკლავეთში, მასაც ისეთივე რეაქცია აქვს როგორიც მე. ჩემი შვილი, რომელიც ყველაფერს აკრიტიკებს ასაკიდან გამომდინარე, ენდი გარსია მისთვის ნამდვილი კერპია. ვერასდროს იფიქრებდა, რომ ნახავდა მას ქუჩაში მოსიარულეს. ასევე მადლიერი ვარ რენი ჰარლინის, რომელიც დღეს გამთენიისას ძალიან თავმდაბალი იყო, როდესაც აეროპორტში მიწას აკოცა. ეს იყო შთამბეჭდავი ჟესტი, ეს ყველას ყოველთვის ემახსოვრება. წლევანდელმა წელმა დაამტკიცა ჩემი ხალხის შემართება. ჩვენ გვყავს 900 მილიონი ადამიანი, რომლებსაც წაართვეს საკუთარი სახლები, საბავშვო ბაღები, სკოლები, სადაც დადიოდნენ, ადგილი, რომელიც უყვარდათ, ხედები, რომლებიც სიამოვნებას ანიჭებდათ. ისინი გამოაძევეს და აღარ აბრუნებენ. ისინი ეუბნებოდნენ, რომ ჩვენ გვყავს დიდი არმია და არც კი გაბედოთ აქ დაბრუნებაო. ჩვენს ქვეყანას თავს დაესხა 100-ჯერ უფრო დიდი მეზობელი ბომბებით. ზოგადად ხალხს უჭირს ასეთი მოვლენების გადალახვა. ქვეყნები ვერ უმკლავდებიან ასეთ განსაცდელს, მაგრამ ეს ქვეყანა ფეხზე წამოდგა უფრო მეტი ოპტიმიზმით, მოწიფულობითა და შემართებით დემოკრატიის, ღია საზოგადოების ასაშენებლად, ინტეგრირებისთვის და იმისთვის, რომ შესაძლებლობები მიეცა ეთნიკური უმცირესობებისთვის, ჩვენი ქვეყნის ყველა მოქალაქისთვის, უფრო მეტად ახალგაზრდებისთვის, ძლიერი რწმენით, რომ მომავალი გვაქვს და ეს მომავალი ყველა ჩვენთაგანს ეკუთვნის. ამ ფილმმა შეიძლება ბევრი რამ არ შეცვალოს. ტერიტორიები კვლავ ოკუპირებულია, დევნილები ვერ ბრუნდებიან საკუთარ სახლებში, მაგრამ უფრო მეტად მნიშვნელოვანია პატარა ერებისთვის იცოდნენ, რომლებიც ჩართული არიან უთანასწორო ბრძოლაში, რომ არსებობს მსოფლიო, რომელიც მის ბრძოლას სამართლიანად მიიჩნევს, რომ ის ამ ბრძოლაში ისტორიის სწორ მხარესაა. ის გვაყენებს ისტორიისა და მორალის სწორ მხარეს, გვაყენებს სწორ მხარეს, როდესაც პესიმიზმსა და ოპტიმიზმს შორის არჩევანის წინაშე ხარ. მას მოაქვს ოპტიმიზმი და რწმენა. მადლობას გიხდით, რომ ეს რწმენა დაგვიბრუნეთ. 2008 წლის აგვისტოს 5 დღეზე ფილმის რეჟისორმაც ისაუბრა. ბატონო პრეზიდენტო, დამსწრე საზოგადოებაო, მიხარია რომ აქ ვიმყოფები. 2 წლის წინ ჩემთან მოვიდნენ ადამიანები და მკითხეს, თუ ვიცოდი რუსეთ-საქართველოს ომის შესახებ, თუ ვისურვებდი ფილმის გადაღებას ამ თემაზე. მე ვუთხარი, რომ ვიცოდი ეს ამბავი და გადავწყვიტე ამ ისტორიისთვის გადამეხედა. მაშინ ჩამოვედი საქართველოში და შევხვდი ჟურნალისტებს, პოლიტიკოსებს, დევნილებს, რიგით მოქალაქეებს, მიშასაც შევხვდი. მაშინვე შემიყვარდა ეს ქვეყანა და მისი ხალხი. მოვიხიბლე, მე წარმოშობით ფინელი ვარ და საქართველოში ბევრი რამ ჩემთვის ნაცნობია. ჩვენ ორივე რუსეთის სამეზობლოდან ვართ, ორივე ვიბრძოდით დამოუკიდებლობისთვის. მინდა ამ საღამოს განსაკუთრებული მადლობა გადავუხადო კობა ნაყოფიას, მირზა დავითაიას და ჩვენს არაჩვეულებრივ პრეზიდენტს მხარდაჭერისა და დახმარებისთვის. როცა კინოთეატრიდან ჩემს შეყვარებულთან ერიკასთან ერთად მოვდიოდი, მე მას ვუთხარი, რომ დაემახსოვრებინა ეს წუთები. ნიშნულობა არა აქვს ოსკარს ავიღებ თუ სხვა ჯილდოს, მთავარია იმ ქვეყანაში ყოფნა, ვის ამბავს აწყვეები. ხალხი კი ირგვლივ ოვაციას არიშურებს. ეს ჩემი კარიერის მწვერვალია. ბევრი ფილმი გადამიღია, მაგრამ ყველა ისინი ამ წუთებისთვის მამზადებდნენ, როცა მე ამ ქვეყნისა და ხალხის ამბავი უნდა მომეყოლა. ამ ფილმს მსოფლიოში მილიონობით ადამიანი ნახავს. ჩვენ პრემიერა ამერიკის შეერთებულ შტატებში 19 აგვისტოს გვექნება. შემდეგ კი ფილმს სხვადასხვა ქვეყნებში გუჩვენებთ. ძალიან მეამაყება, რომ ამ ყველაფრის ნაწილი ვარ. ჩვენ ყველანი შეყვარებულები ვართ ამ ქვეყანაზე, ამიტომაც ვართ აქ. დიდი მადლობა მასპინძლობისთვის. შემდგომ სცენაზე თავად ფილმის მთავარი გმირი, საქართველოს პრეზიდენტის როლის შემსრულებელი ენდი გარსია ავიდა. საღამოს კულმინაცია სწორედ სცენაზე მისი ასვლისას დადგა. მსახიობი როიალს მიუჯდა და ექსპრომტად დაუკრა. ეს ფილმი ძალიან ემოციურია ჩემთვის.
როცა დამირეკეს და მითხრეს, რომ გადასაღებად აქ უნდა ჩამოვსულიყავი, მალევე ჩამოვფრინდი. მოსამზადებლად ბევრი დრო არ მქონია, მაგრამ საბედნიეროდ მაინც მოვახერხე, რომ გადაღებამდე მიშა შევხვედროდი. უკეთ გავეცანი მის ხასიათს, ჩემი და ჩემი ქვეყნის გამოცდილება ძალიან მეხმარებოდა გადაღებების დროს. ფიქრობ, ფილმში ძალიან მნიშვნელოვანი მესიჯი დევს, რადგანაც ის უნივერსალურ ამბავს ეფუძნება. იმისთვის, რომ შვიდობა იყოს მსოფლიოში, თითეულმა ჩვენთაგანმა ყოველ დილით ურთიერთ პატივისცემის გრძნობით უნდა გავიღვიძოთ. ქართველებისგან გასაოცარი სითბოვი გრძენი, უნიკალური კულტურის ქვეყანაა, ახლა კი ამ არაჩვეულებრივმა მუსიკოსებმა დაუკრეს. დიდი მადლობა ყველას. საქველმოქმედო საღამო და მილიონ ნახევარი ლარი შემოვიდა. შემოსული თანხა ომის დროს დაზარალებულ ოჯახებს მოხმარდება. მოქმედო ვახშმის ფარგლებში ბიზნესმენებმა შეაგროვეს მილიონ ნახევარი ლარი, რომელიც მოხმარდება ომში დაზარალებულთა ოჯახებს. ჩემი აზრით ეს არის უპრეცედენტო, ეგეთი ასე ვთქვათ, საქველმოქმედო ვახშამი და ზოგადად ჩემი აზრით თანხა ჩამბეჭდავია. მე პრომეცაც გეტყოდით, რომ უკვე ეს ტრადიცია დაინერგა და იმედი მაქვს, რომ ბიზნესი მომავალშიც ასე აქტიურად მიიღებს მონაწილეობას სოციალურ პროექტებში და რეკორდული ციფრია ეწია მილიონ ნახევარი ლარის ოდენობის. ეს არის იმ ოჯახების დასახმარებლად, ვისი შვილებიც, დებიც, მამებიც, ძმებიც დაიღუპნენ ამ ომში. და მე მიხარია და ამაყივარო დღეს ქართული ბიზნესი დგას ერთად და აფინანსებს აი ამ ოჯახების, რომელთა თავი გაწირეს ჩვენი ქვეყნისთვის, მათი ოჯახების მომავალს. ფილმის პრემიერა საქართველოს შემდეგ ლონდონში გაიმართება. ჰოლივუდელი სტუმრები საქართველოდან პრიდარეთში უკვე